მოგესალმებით, მეგობრებო, მეგახლავართ გიორგი გადელია და დღეს მინდა შევასრულო თხოვნა. თხოვნა იყო სიმღერაზე, მზიურის ლეგენდა თბილისზე და მასაზე. დავიწყოთ. როცა ჩაქრება ჯადრებში ლამპიონების ნათება, შენი წარსული ქალაქო, მე თვალწინდა მეხატება. ზღაბარია თუ ნამდვილი, ვინ მოიგონა ვინ იცის, არის მეორე ლეგენდა. რატომ დაგერქვა თბილისი, რატომ დაგერქვა თბილისი? მაშასე, დავიწყოთ. ეს არის ტონალობა სოლ დიეზ მაჟორი. ან ლა ბემოლი, როგორც ქნებავთ, ორივენაირად სწორი ფორმაა. პირველი აკორდი სოლ დიეზ მაჟორი, მეოთხე ლაჩი ექვსიმიანი ბარე, მეხუთეში მესამესი, მეექვსეში მეოთხე და მეხუთე, მეექვსედან ვაჟღერებთ. ესეთი მარტივი არპეჯიო. მეექვსე, მესამე, მეორე, პირველი, მეორე, მესამე. მთელი სიმღერა ეს ხელის მოძრაობა მიმდინარეობს. ეხლა ნახეთ აკორდები როგორ ნაწილდება. დავიწყოთ სოლ დიეზ მაჟორი პირველი. როცა ჩაქრება ჭადრებში, ეს უკვე არის ლა დიეზ მინორი, ან სი ბემო მინორი, როგორც გნებავთ, ესეც შესაძლებელია. მე 6 ლადი საჩვენებელი თითით, ყველა სიმი 6-ვე სიმი და მერვე ლადში მეოთხე და მეხუთე. ახლა გამოვიდა ესე. როცა ჩაქრება ჯადრებში, მე არის რე დიეზი მი ბემოლ სეფტი. ეს არის მეხუთე ლადი, მეექვსე ლადი, ხუთი სიმი საჩვენებელი თითით და მერვე ლადი მეოთხე და მეორე სიმი. მეხუთედან ვაჟღერებთ. გამოვიდა ესე. როცა ჩაქრება ჯადრებში ლამპიონების ნათება, ისო სოლ დიეზ. მერე ისო ფა მაჟორი, მოდის უკვე ფა მაჟორი, როგორც სოლ დიეზი ავიღეთ იგივე ფორმით, თუმცა პირველ ლადში. შენი წარსული ქალაქო, ეს უკვე სი ბემოლი, ოღონდ აქეთ აღებული, აქეთ რო არ წამოვიდით, აქეთ აღებული. ეს არის საჩვენებელი თითით, ხუთი სიმი პირველ ლადში, მეორეში მეორე სიმი, მესამეში მესამე და მეოთხე სიმი. მეხუთედან აღერეთ და გამოვიდა ესეთი რამ. როცა ჩაქრება ჯადრებში ლამპიონების ნათება, მე თამაჟორი, შენი წარსული ქალაქო სი ბემოლი, მე რე დიეზი, მე თვალწინდა მეხატება. იგივე ზღაბარია თუ ნამდვილისი, ვინ მოიგონა ვინ იცის, არის მეორე ლეგენდა. და აი აქ უკვე შემოდის დო სეფტი, მაჟორული სეფტი. მესამე ლადში ხუთი სიმი და მეხუთე ლადში მეორე და მეოთხე. რატომ და ნახეთ, რატომ დაგერქვა თბილისი, უკვე ფა მინორი. ეს არის პირველ ლადში 6-ვე სიმი და მესამეში მეოთხე და მეხუთე. თბილისი, მე სი ბემოლი მინორი. რატომ ნახეთ, გავაგრძელოთ აქეთ ამ ხრიდან. როცა ჩაქრება ჯადრებში ლამპიონების ნათება, შენი წარსული ქალაქო, მე თვალწინდა მეხატება. ზღაბარია თუ ნამდვილი,
ვინ მოიგონა ვინ იცის არის მეორე ლეგენდა რატომ დაგერქვა თბილისი რატომ დაგერქვა თბილისი მე ისეთი საჩვენებელი არაფერი არ გვაქვს მხოლოდ ამ მხოლოდ ეს არის დიეზი ლა დიეზ მინორი რე დიეზ მაჟორული სეფტი ფა სი ბემოლი და დო სეფტი და ფა მინორი მეტი ისეთი სირთულე და საჩვენებელი ამ სიმღერას შეაფერებო გამოიწერეთ ჩემი არხი დაწერეთ თხოვნები და მაქსიმალურად ვეცდები რომ ყველა თხოვნა გავითვალისწინო და მაქსიმალურად მოკლე დროში შემოგთავაზოთ ვიდეო გაკვეთილები მომავალ შეხვედრამდე